11 ადამიანი დაიღუპა და 34 დაშავდა მექსიკაში ავარიის შედეგად. სამგზავრო ავტობუსი, რომლითაც სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მშობლები ექსკურსიაზე მიდიოდნენ, გზის სავალ ნაწილს ასწდა და საცხოვრებელ სახლს დაეჯახა. დაღუპულთა შორის არიან ბავშვებიც. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარია ავტობუსის ტექნიკურმა გაუმართაობამ განაპირობა. Რუსეთის ჟურნალისტთა კავშირი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას უსაფრთხოების უზრუნველყოფას მოითხოვს. ჟურნალისტები გენერალურ პროკურატურას თხოვნით მიმართავენ შეამოწმოს ინფორმაცია საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარესა და ნოვაია გაზეტას რედაქტორს შორის მომხდარი კონფლიქტის შესახებ. გაზეთის ბოლო ნომერში გამოქვეყნებულ ღია წერილში მთავარი რედაქტორი ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარე გაზეთის რედაქტორს სერგეი სოკოლოვს სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა, რის გამოც სოკოლოვი იძულებული გახდა ქვეყნიდან წასულიყო. ჰილარი კლინტონის გაფრთხილება მოსკოვს რუსეთმა შესაძლოა ახლო აღმოსავლეთში გავლენა დაკარგოს, თუ სირიის მიმართ პოლიტიკას არ შეცვლის, აცხადებს სახელმწიფო მდივანი. კლინტონი რუსეთს სირიის საკითხზე უფრო კონსტრუქციული დიპლომატიისკენ მოუწოდებს. ინდოელ კოლეგასთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე დიპლომატმა ასევე უარყო რუსეთის ბრალდება თითქოს ამერიკა სირიის ოპოზიციას იარაღით ამარაგებს. Russia says it wants peace and stability restored. It says it has no particular You are saying that Russia Russia says it wants peace and ჩვენ არაერთხელ დაჟინებით ვთხოვეთ რუსეთის ხელისუფლებას, რომ სირიასთან სამხედრო კავშირი მთლიანად შეწყვიტოს. სიტუაცია სამოქალაქო ომამდე მწვავდება და ის დროა საერთაშორისო საზოგადოებამ, მათ შორის რუსეთმა და გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა, ასაც ერთხმად მიმართონ და ძალადობის შეწყვეტა მოითხოვონ. კოფი ანანთან ერთად უნდა დაიგეგმოს პოლიტიკური გამოსავალი. ბარაკ ობამამ შიმონ პერესი საპრეზიდენტო თავისუფლების ორდენით დააჯილდოვა. უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო ისრაელის პრეზიდენტს ამერიკელმა კოლეგამ შვიდობისა და უსაფრთხოების დარგში დამსახურებისთვის გადასცა. პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა შიმონ პერესის მრავალწლიანი მეგობრული ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან და თქვა, რომ ეს ურთიერთობა ჯერ კიდევ ჯონ კენედის პრეზიდენტობის პერიოდიდან იწყება. შეგახსენებთ, რომ შიმონ პერესი ნობელის პრემიის ლაურეატია შვიდობის დარგში. He is a dreamer and rightly so. იგი მეოცნებია და იცის რა არ უნდა დაგვავიწყდეს არასდროს. ჩვენი თავის რწმენითა და ჩვენს გულებში გამბედაობით არც ერთი ოცნება არ არის აუხთენელი და არც ერთი ხედვა თვალმიუწვდომელი. ამიტომაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავაგრძელოთ ძიება იმ მშვიდობიანი მომავლისა, რომელსაც ჩვენი შვილები იმსახურებენ. ჩემთვის დიდი პატივია დავაჯილდოვო სახელმწიფო მოღვაწე და მშვიდობისთვის მებრძოლი ეს ადამიანი ამერიკის უმაღლესი სამოქალაქო ჯილდოთი საპრეზიდენტო თავისუფლების მედალით.